პასუხი: მედვედევს-ქართული მხარისთვის კრემლის წინაპირობები მიუღებელია. ასე ეხმაურება საპარლამენტო უმრავლესობა რუსეთის პრემიერის განცხადებას. პარალმენტის საგარეო საქმეთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესება ეროვნული ინტერესების ხარჯზე არ მოხდება. მე შეგახსენებთ მედვედევის გუშინდელ განცხადებას. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ მოსკოვი საქართველოს ახალ ხელისუფლებასთან თანამშრომლობისთვის მზად არის, თუმცა საკუთარი პირობებით. ანუ არსებული გეოპოლიტიკური რეალობისა და რუსეთის მიერ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარების გადაწყვეტილების გათვალისწინებით. უნდა გავიდე რა. წინაპირობები თუმ მკითხავთ მე პირადად, ჩვენთვის მიუღებელია, იმიტომ რომ არაფერი არავითარი წინაპირობა და ეს წინაპირობა როგორც ამ განცხადებაში იყო აღნიშნული, ეხება ახალ რეალიებს. ეს ახალი რეალიები გასაღებია და დაკავშირებულია მათ მიერ აღიარებულ ტერიტორიებთან. ეს ამგვარი მიდგომა ჩვენთვის მიუღებელია, იმიტომ არავითარი გაუმჯობესება ურთიერთობების რუსეთთან არ მოხდება ჩვენი საკუთარი სტრატეგიული ინტერესების ხარჯზე.